პიარ აკადემიის საერთაშორისო განათლების ცენტრში ვარშავის მენეჯმენტის უნივერსიტეტის სამაგისტრო პროგრამის პრეზენტაცია გაიმართა. სასწავლებელი წელს საგაზაფხულო სემესტრისთვის სტუდენტების მეოთხე ნაკადს მიიღებს მაგისტრატები გასაუბრების საფუძველზე შეერჩევიან. საკმაოდ დიდი მოთხოვნით სარგებლობს ჩვენი სამაგისტრო პროგრამა. რეალურად ამის მიზეზი არის, ერთი მხრივ ის, რომ ძალიან მაღალი დონის სასწავლო პროცესი მიმდინარეობს ჩვენთან და მეორე მხრივ ის, რომ საერთაშორისო აღიარების დიპლომი და ევროპული განათლების შესაძლებლობა ეძლევათ უკვე საქართველოში. ჩვენ საზოგადოებას ეს ძალიან დროური და საჭირო იყო. ეს არის სრულიად ევროპული სტილი, ევროპული პროგრამა. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, დიპლომი მიიღო და გაამართლო იმ ფასად, რაფასაც ამ დიპლომში გადავიხდით და ვფიქრობ, რომ ეს არის ქართულ ბაზარზე ერთ-ერთი სიახლე, რომელიც ძირითად ნაწილს დაიკავებს სწავლის სურვილთათვის.